დიდი ხანია red flag-ებზე და green flag-ებზე ვიდეო აღარ გადამიღია, არ და ხო იცით, ეგ არის ჩემი სპეციალობა, მარკეტერი, red flag-ოლოგი. რაც tech-ში დავიწყე მუშაობა, ახალი green flag-ი აღმოვაჩინე, ახალი ტიპი მყავს. Tech ბიჭები. ტექნოლოგიებში რო ერკვევა, მაგრამ თან ტექნიკა რო უყვარს. ტექნიკა, ტექნიკა, ტექნიკა. ესეთი როა, რომ გუშინ ცუდად მეძინა. 3 საათი მქონია ღრმა ძილის ფაზა. ან დაიცა დავხედო სახლს. დიდი green flag-ია, როცა ადამიანს აქვს ჭკვიანი სახლის გაჯეტები. ზუმერის კამპანიამ შემომჩნევინა ეგ, რომ smart ტექნიკა მართლა ულაპარაკოდ მუშაობს, იმიტომ რომ რეალურად აჩვენებს, რამხელა მნიშვნელობას ანიჭებს ადამიანი კომფორტს და როგორ უფრთხილდება თავის დროს და ენერგიას და ორიენტირებულია განვითარებაზე, პროგრესზე და ზრუნავს თავის თავზე და თავის თავზე თუ ზრუნავს, შენზეც ხო იზრუნებს. იმედია. ისედაც რაღაცნაირად მიმზიდველია, როცა ადამიანი საკუთარი თავის კომფორტს აპრიორიტეტებს. მაგრამ რა ქალი ულაპარაკობ, ეხა გაჩვენებთ, გიხვეწები, შეხედეთ. ჩემი ტექნიკა არის ვენტილატორი, გატეხილი სელფი განათება და ლამპა, რომელსაც ორივე თავი ძვება. ანუ თავად red flag-ი ვარ. მაგიტო ვეძებ ტექნიკის green flags. დამირე. ესე არის ამ smart ტექნიკის ადამიანი. ალბათ რაღაც დამირეკე.